საქართველოს შეიარაღებულ ძალებში არსებული საბრძოლო ტექნიკა, რეაქტიულ ზალპური ცეცხლსასროლი სისტემა, თვითმავალი საარტილერიო დანადგარები, სხვადასხვა ტიპის ჯავშან ტექნიკა, ბათუმში ამბანის კოშკის მიმდებარე ტერიტორიაზე სამხედრო ტექნიკის გამოფენა გაიხსნა. ღამისათვალთვალო დანადგარები, ყუმბართმტყორცნები, სნაიპერული შაშხანები, ცეცხლსასროლი იარაღები. ბათუმელებს სამხედრო აღჭურვილობის დათვალიერება მთელი დღის განმავლობაში შეეძლოთ. საქართველოს სამხედრო აღჭურვილობას დასავლეთ ოპერატიული დაჯგუფების მეთაური ვიცე-პოლკოვნიკი ბესარიონ გოფოძეც გაეცნო. გამოფენაზე ბათუმელების დიდი ინტერესი სამხედრო ტექნიკის დათვალიერებისა და მათი ადგილზე უკეთ გაცნობის მიზნით დილიდანვე შეიმჩნეოდა. 26 მაისთან დაკავშირებული სადღესასწაულო ღონისძიებები ბათუმის გარდა 11 თვითმმართველ ქალაქში ჩატარდა. ყველა სულოცავს საქართველოს დამოუკიდებლობის დღეს 26 მაისს, დღეს მთელიან საქართველოში 11 ქალაქში წარმოდგენილია თავდაცვის სამინისტროს შეიარაღების სხვადასხვა ნიმუშები. ესაა ზალპური ცეცხლის სისტემა, RM-70 დანა და სხვა ტიპის კიდე ჯავშან ტექნიკა. გაგრძელდება დღის ბოლომდე, მთელ მოსახლეობას, აჭარის მოსახლეობას აქვს საშუალება მოვიდეს და დაათვალიეროს არსებული შეიარაღება. მართალია, ბევრი რამე აკლია, არ ჩამოიტანეს ლაზიკა, არ ჩამოიტანეს ის, რა ქვია, კრადის ტიპის დანადგარი ქართველების, ბევრი რაღაცა არ არის, მაგრამ მაინც ერთგვარი ის ხალხი, ვისაც სამხედრო და საქართველოს თავდაცვა აწუხებს და საქართველოს ბედიღბალი აწუხებს, მათთვის სტიმულის მომცემია ეს, ჩემი აზრით. და ვისაც არ აწუხებს და მტერი არის, მათთვის კიდე შიშის მომგვრელი იქნება. კანადიდან ვარ. ჩვენს ქვეყანაში ასეთი ღონისძიება არ იმართება. მსგავსი ტიპის სამხედრო ტექნიკის გამოფენაზე პირველად ვიმყოფები. ძალიან შთამბეჭდავი და საინტერესო სანახაობაა.